მიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. Salut, მშვიდობის და მოგესალმებით. Radio Imedis eterში ვიწყებთ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს. Მე ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს პროექტში ვისაუბრებთ თემაზე ახალი პარლამენტის გამოწვევები. Აქტივე გთავაზობთ ინტერაქტივისთვის შეკითხვას, როგორ ფიქრობთ, რა იქნება მეცხრე მოწვევის პარლამენტის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა? 2-92-11-88, 2-92-11-99 ღია ეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრებია. საქართველოს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ყველა უბნის შედეგი უკვე დაითვალა ამ მონაცემებით. 50 კაციან პარლამენტში 115 მანდატს ქართული ოცნება აკონტროლებს 27 ნაციონალური მოძრაობა 6 პატრიოტთა ალიანსი 1 მრეწველები 1 კი დამოუკიდებელი კანდიდატია. ახლა დარჩეული პარლამენტის პირველი სხდომა 19 ნოემბრამდე უნდა გაიმართოს და 18 ნოემბერი არის ის უკიდურესი ვადა, როცა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ 2016 წლის პარლამენტის არჩევნების საბოლოო შედეგების შემაჯამებელი ოქმი უნდა გამოსცეს. ინტერაქტივის შეკითხვა, როგორ ფიქრობთ, რა იქნება მეცხრე მოწვევის პარლამენტის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა და სწორედ ამ შეკითხვაზე პასუხით დავიწყებს საუბარს ექსპერტთან პოლიტიკის საკითხებში გია ხუხაშვილთან, რომელიც ტელეფონის მეშვეობით გვერდდება ღია ეთერში. მოგესალმებით ბატონო გია, მადლობა რომ იღებთ პროექტში მონაწილეობას. მოგესალმებით. ბატონო გია, როგორ ფიქრობთ, რა იქნება მეცხრე მოწვევის პარლამენტის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა? ალბათ ყველაზე დიდი გამოწვევა იქნება ის რომ ხელისუფლებამ შეინარჩუნოს ის ფარგლები, რაც კონსტიტუციით არის განსაზღვრული და შეინარჩუნოს ვითარება, როდესაც საკუთარი პოლიტიკური ინტერესი არ დააყენებს უცხოსორეთ ამ ინტერესს, სახელმწიფო ინტერესი მაღლა, რა ძალიან რთულია ვითარებაში, როდესაც აბსოლუტურ ძალაუფლებას ფლობ. ამ ქვეყანაში ჩვენ პოზიტიური გამოცდილება არ გვაქვს, იმიტომ რომ ყველა ხელისუფლება, რომელსაც ჰქონდა დიდი ძალაუფლება, ყოველთვის ბოროტად იყენებდა ყველაფერს. Ну, იმედი მაქვს, რომ ეს ხელისუფლება უფრო სწორად მოიქცევა, ის ამ საკონსტიტუციო უმრავლესობას გამოიყენებს კონსტიტუციის გასაუმჯობესებლად, იმიტომ რომ კონსტიტუცია საკმაოდ დაზიანებულია ეთის მხრივ და ყოველთვის ესწორება ექნება სახელმწიფო ინტერესზე და არა ვიწრო პარტიულ ინტერესზე. თქვენ აღნიშნეთ, რომ კონსტიტუცია საკმაოდ დაზიანებულია. რა არის გასაუმჯობესებელი, რასაც პირველ რიგში უნდა მოკიდოს ხელი და დაიწყოს მუშაობა? ნუ ბევრი რამ ხო, ეხლა ჩამოთვლა შორს წამიყვანს, ნუ ეხლა რაც აქტუალურია ჩვენ ვიცით, ეხლა მე მაგალითად არ მიმაჩნია, რომ პარლამენტი უნდა იყოს ქუთაისში. ეს აზიანებს იგივე მენეჯმენტის თვალსაზრისით, ქვეყნის მართვის თვალსაზრისით, გარკვეულ სიტუაციებში კონკრეტული საფრთხეების შემქმნელია, იგივე დაუშვათ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების პირობებში, როდესაც ხელისუფლების სხვადასხვა შტოები მუდმივ კოორდინაციაში უნდა იყვნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, აღარაფერს ვამბობ ფინანსურ კომპონენტზე, ხო? და რა შეიძლება ქუთაისის ეკონომიკურ განვითარებას, ну, ეხა ის რომ პარლამენტი რაღაცნაირად პარლამენტის ყოფნა ავითარებს ეკონომიკას, ეს აბსოლუტურად სულელური არგუმენტია და ამ არგუმენტზე საერთოდ არაფერს არ ვეტყვი. სოციალურ-ეკონომიკურ გამოწვევებზე რომ ვისაუბროთ, რა იქნება მთავარი პრობლემა, რა არის მთავარი გადასაჭრელი საკითხი და როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა მიუძღვნენ ისინი ამ გამოწვევებს? Ну, раз ის გამომდინარე იქიდან, რომ ხელისუფლებას აქვს აბსოლუტური ძალაუფლება, რომ აქვს აბსოლუტური პასუხისმგებლობა, მთავარი გამოწვევები ამ ქვეყანაში ახლა ზუსტად უმუშევრობა, მაღალი სოციალური რისკები და ასე შემდეგ. Да, პრემიერის ინდივიდუალური კამპანია მიმართული იყო იქით, რომ საუბრობდა აგუგუნებულ საქართველოზე და ესე რომ ვთქვათ, სიყვარულზე. ხო, ну, გამოწვევა იქნება ეს, რომ მინიმალურად მაინც ამ მიმართულებით გადაიდგეს ნაბიჯები. გასაგებია, რომ სწრაფი შედეგი ვერ იქნება მიღწეული, საჭიროთ აი აქ კრიტიკული ზღვარი სადგადის, მე ვფიქრობ, რომ როში იქნება აცენა, ანუ მოლოდინები და შესაბამისად იმედი გაცრუება იქნება მაღალი და საკმაოდ დაბალი ლეგიტიმაციის პირობებში შეიძლება ჩვენ მივიღოთ გარკვეული ხრევები ქვეყანაში. იმიტომ რომ რა გავა, ნუ რამდენიმე თვე და ნუ ვერც აგუგუნებულ საქართველოს როდესაც ვერ დაინახავს მოსახლეობა და გარდა ამისა მაინც და მაინც ახლა 6 თვეში ქართველებს სიყვარულის ბუშტი ნამდვილად არ გაუსკდებათ, ხო? ერთმანეთის მიმართ ესეც გასაგებია. Ну, ბუნებრივია, ეს გამოიწვევს უკმაყოფილების გარკვეულ დაავადებას. უკვე სოციალური რისკები იქნება მაღალი, დასაქმების
perspektivats, nu, sakmaot gundovani da ai mepikrop ai am nishnit gamvitardeba periodchi vitareba. Politikuri traditsiuli politikuri sakitkhebi tu ratkoma unda khelisupleba ar sheetsa da borotad gamoiqenos alaupleba. Ucana plaza gada itzevsta upro ai socialuri protesti ikneba tsamkvani chemisatsit. Ra ce e ba sashinao da sagareo politikas ra aris mtavari problemebi da ra gzebi sheidzleba arsebobdes mat mosagvareblad romelis autsileblot unda gamoiqenos khelisupleba. Nu, mtavari problemebi sashinao politikashi ce tavar problema rčeba isev da isev ai sorpolusianoba nu es archevnebi principshi imedis momtsemi iqo imit rom qvela qvela tinasari tinasari monatsemebi adasturebda ro chven multipartiul demokratias gadavdiodit rats sashvelebas mogtsemda politikuri elitis filtratsiis da shemdgomi gavitarebis nu faktiurat amkhri araperi ar sheichvela kho isev es ori partia მოდმევი ურთიერთბრალდებების და ნეგატიური გზავნილებით და ეს არის მთავარი გამოწვევა. მათი ჯამური მონაცემი საერთო საარჩევნო ანუ ელექტორატის თვალსაზრისი ძალიან დაბალია. მათი ჯამური რეიტინგი ნუ დაახლოებით 40%-ამდეა, უფრო ნაკლებიც. ხო, ნუ ქართულოცნებას 25%-მა მისცა არჩევნ და ხმა და ამით მოიპოვა კონსტიტუციური უმრავლესობა, ამაზე ბევრად ნაკლები მოიპოვა ნაციონალური მოძრაობა, ანუ 60% უკვე დღეს თვლის, რომ მას ხავს ცუდი ხელისუფლება და უარესი ოპოზიცია. აი ეს არის სისტემური პრობლემა. ეხლა და მუდმივ ნეგატივზე იქნება აწყობილი ქართული ოცნება შეეცდება, რომ ისე რომ ვთქვათ, რაღაცა გააკეთოს და ნაციონალური მოძრაობის მხრიდან იქნება მუდმივი, ესე რომ ვთქვათ, მუდმივი აპელირება პრობლემების გადაუწყვეტელობაზე. ანუ მე არ ვთვლი, რომ ჩვენ გველოდება ცხნარი და მშვიდი პერიოდი, როდესაც ხელისუფლებას ექნება კომფორტი გაატაროს სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი რეფორმები. Nu am configurațit logoțicne, ba mețhremoț sau parlamente, ram de net și izrebat, cum s-au obrit în gaum din areb, mă velodot, nișnolovan, sa sarge blog, a dat scotile beps. Dar am de net să ai interesul și izrebat. Nu, imediat mă sunt stelul, ba hoa, și într-o ești hele supleba, sa mi se ekneba, e mi toro me, ha, vețar mă mit genia, uzurpație, zic, eu la pară, gotvare, ha, cu irica și uzurpatorii, n-am de tot vețar mă mit genia, ha, e sac mă, cargat gamo e cureba, am hriv, თუმცა სხვა საკითხია თვითონ კვირიკაშვილი ვინ არის ახლა ხელისუფლებაში და რას წარმოადგენს. რამდენად ფლობს ის რეალურ ძალაუფლებას თუ არ ფლობს. ჩვენ როგორ დასანახი გვაქვს, ხო? თქვენ როგორ ფიქრობთ, ფლობს? Ну, იმედი ვიქონიოთ, მე არ მინდა წინასწარ ეხა ზედმეტად ოპტიმისტი ვიყო, ან ზედმეტად სკეპტიკოსი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა დავაცადოთ ხელისუფლებას მინიმუმ, ну, ტრადიციულ, ანუ ეს სტანდარტული 100 დღე. Da, ასი დღის შემდეგ ჩვენ უკვე ალბათ დავინახავ თუ რა ტენდენციები გამოიტარდება. Ну, მე ყველა შემთხვევაში მინდა მათ წარმატება უსურო, იმიტომ რომ მათი წარმატება პრინციპში ქვეყნის წარმატებაც იქნება თუ ისინი არ გაირყვნებიან ისე როგორც გაირყვნა ყველა წინა ხელისუფლება ძალაუფლების გამო. Ну, ბატონ გია, როგორ წარმოგიდგენიათ პრეზიდენტთან ურთიერთობა შეიძლება დარჩეს პარლამენტისთვის და მთავრობისთვის კვლავ გამოწევათ თუ როგორ წარმოგიდგენიათ მათი ურთიერთობის განვითარება? Რა არის ეს, მე ვფიქრობ, პრეზიდენტი ამის საფუძველს არ აძლევს. Ну, арена исапудос арадзлос და არცეს არ მიუცია. ეხლა ნუ რაღაც ის თემები რო თითქოს მისი ინიცირებული იყო რაღაც ტიპის კონფლიქტები, როცა ეს ხდებოდა, ეს ჩემის აზრით, რა თქმა უნდა, არასწორია. Ну, ეს ხელისუფლების გადასაწყვეტია. მე არ ამგონია, რომ ინიციატორი რამე ტიპის პოლემიკის ან დაპირისპირების პრეზიდენტი იყოს. Polemica principii შესაძლებელია და კარგიც არის, მე ვიტყოდი, მაგრამ დაპირისპირების ინიციატორი ის ნამდვილად არ იქნება. ეხლა რომ თავრობაში სხვადასხვა სუბიექტური მოსაზრებებით და იგივე აი ამ ესე რომ ვთქვათ აბსოლუტური ძალაუფლების ხიბლით შეეცდება ხელისუფლება რომ შეავიწროვოს პრეზიდენტის ინსტიტუტი და ხოთ პრეზიდენტის ინსტიტუტი მედიაზე კონტროლი დააცესოს მაგალითად რა საკეთებდა სააკაშვილი ხო იგივე სამოქალაქო სექტორზე რაღაც გავლენა იქონიოს ну სასამართლოზე უკვე დაწყებული აქვს სამწუხაროდ ეს პროცესი მაშინ ეს იქნება ერთი დიაგნოზი მათთვის. Ну, თუ ისინი
საღად მოიქცევიან, მე არ მგონია რომ საფუძველი რეალური, ობიექტური, სახელმწიფოებრივი საფუძველი არსებობდეს პრეზიდენტთან რაიმე ტიპის დაპირისპირების. Თუ რა მოხდა, ეს იქნება ხელოვნური და ნუ სამწუხარო იქნება. Anșes, mă mă legă ceva. Ați când răgur picropt, prezidentis arcevis uplebă stă autoabs, mă martuele zala, halks tu, mă simt avut ca dați cu atent răgur țiho sau bari, cu atât Constituția și trebuie să-i șetă. Nu, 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 ეს ყველა შემთხვევაში უნდა გახდეს მის ჯელობის საგანი. ვინ უნდა იყოს ჩართული ამ ჯელობაში უკაცრავად რომ გაწყვეტინებს? Მე ვფიქრობ ის საზოგადოების ის ნაწილი, რომელსაც აქვს გარკვეული კომპეტენცია ამ საკითხებში, საკონსტიტუციო პროცესში და პლუს ამას აქვს ესე რომ ვთქვათ გარკვეული ხედვები იგივე ჩვენი ისტორიული გამოცდილებით, ხო? Მე პირადად ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე საერთოდ ამ კონსტიტუციურ მოდელში შეიძლება საკამათო იყოს, მე დაბეჯითებით ვერ ვიტყვი, რომ პრეზიდენტის პირდაპირი არჩევიდობა არის, ესე რომ ვთქვათ, კარგი ამ მოდელში, მაგრამ მაშინ, როდესაც ხელისუფლება ისედაც ძალიან ძლიერია და მას არა აქვს დამაბალანსებელი, ანუ ქართულ სახელმწიფოს არა აქვს დამაბალანსებელი არანაირი ინსტრუმენტები, ინსტიტუციური ინსტრუმენტები, ხო, პრეზიდენტის ინსტიტუტის მაღალი ლეგიტიმაციის, პრეზიდენტის ინსტიტუტის შენარჩუნება ისტორიის ამ ეტაპზე ჩემის აზრით სასურველი იქნებოდა. Და იმიტომ რომ ისედაც ძალიან დიდი ძალაუფლება აქვს და ხა პრეზიდენტის ინსტიტუტის თავისივე ერთი პოლიტიკური ძალის მხრიდან ფაქტობრივად დანიშნა პარლამენტის მეშვეობით. Ეს კიდე უფრო გააძლიერებდა იმ საფრთხეებს, რაზეც ხშირად საუბრობს იგივე სამოქალაქო სექტორი. ბეტონგია, როდესაც საუბრობენ პარლამენტის შემადგენლობაზე, დაკომპლექტებულ დეპუტატებზე, მათ მანდატებზე, მოგოლზე ხშირად გაისმის ხოლმე მოსაზრება, რომ პარლამენტში უნდა იყვნენ იურისტები ან ეკონომისტები. იმ შემადგენლობით, რა შემადგენლობითაც ჩვენ დღეს ვხედავთ უკვე მეცხრე მოწვევის პარლამენტს, სადაც საზოგადოების სხვადასხვა შტოს წარმომადგენლები, მათ შორის სპორტსმენებიც მრავლად არიან წარმოდგენილნი. მათ კომპეტენციაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, რამდენად კომპეტენტურად და ღირსეულად იქნება გადაწყვეტილებები მიღებული, ან როგორ წარმოგიდგენიათ ამ გამოცდილების მქონე ადამიანების საკანონმდებლო ორგანოში მუშაობა? Ნუ გაუჭირდებათ, რა თქმა უნდა, ნუ ყოველ შემთხვევაში პირველ ეტაპზე და იგივე იურისტები და ეკონომისტებიც რო ავიღოთ, ხო, გამომდინარე იქიდან, რომ პოლიტიკურად ისინი საკმაოდ გამოუცდელები არიან, პირველ ეტაპზე შექმნის გარკვეულ პრობლემას იგივე მუშაობის ორგანიზების თვალსაზრისით, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ესეთი გამოცდილების ადამიანები იქ ცოტა არიან. იგივე პარლამენტის თავმჯდომარის თამასა ყველა შემთხვევაში ქვემოთ იწევს, ხო, იმიტომ რომ მე არ ვხედავ დღეს პარლამენტში პიროვნებას, რომელიც თავის პოლიტიკური წონით, პროფესიონალიზმის, სახელმწიფოებრივი აზროვნებით ახლოს მაინც მიდიოდეს უსუფაშვილთან. ესეთი არავინ არ არის პარლამენტში, ხო? Და აქედან გამომდინარე, ნუ თამასამ დაიწია ფაქტია, გარკვეული პრობლემები შეიქმნება თავიდან, მაგრამ ნუ მეორეს მხრივ იქ გამოჩნდა გარკვეული რაოდენობა ადამიანები, შეიძლება არც თუ ისე დიდი, მაგრამ ადამიანების, რომლებიც საინტერესოდ გამოიყურებიან განვითარების პოლიტიკური კარიერის განვითარების თვალსაზრისით. ამასაც დრო გვაჩვენებს. Ну ფაქტია, რომ პირველი თვეები ექნება სერიოზული ორგანიზაციული პრობლემები და პრაქტიკულად ყველა მიმართულებით, როგორც საშინაო პოლიტიკაში, ასევე საგარეო პოლიტიკაში, კონტაქტები, კომუნიკაციები, ეს ყველაფერი ფაქტობრივად დღეს დაკარგულია, იმიტომ რომ დღეს პარლამენტში შევიდა ხალხი, რომელთა უდიდესმა ნაწილმა კომუნიკაციის ენა ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ მაინცდამაინც კარგად არ იცის. Da, ești calculul acum, ești calculul periodic. Acum, nu, când am dinere și se zlebelia, vă lătăt concretul surprizepsat? Nu, surprizeps, e ca să cu trebuie să arunc la debi, me surprizeps, da, da, bulu, bă, să vă debi, cu e, nu, da, hulăbit, e titli șemde, cum dite, să tucat, mă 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 litli, gazapulze, antu gazapulze, გაზაკული გადავაგორეთ, მაშინ შემოდგომიდან. Რამ შეიძლება გამოიწვიოს ეს კრიზისული სიტუაცია? ეს იქნება ზუსტად იმ მოლოდინებით, რაც შეიქმნა, ანუ აგუგუნებული საქართველო. ხო, ნუ, გუნებრივია, რომ უნდა ობიექტურად ერთ წელიწადში ქვეყნის აგუგუნება
შეუძლებელია და დაბა ლეგიტიმაციის პერიოდში ეს იმედები როგორც წესი იცვლება იმედგაცრუებით რაც მერე გადადის აგრესიაში და ეს აგრესია შეიძლება იყოს საკმაოდ მწვავე. იმ ვითარებაში, რა ვითარებაში ჩვენ ახლა ვიმყოფებით, მაშინ დაახლოებით რამდენი წელია საჭირო თუ არა ერთი, რომ დაიწყოს ასეთი სიახლეები, ძვრები და მიიღოთ კონკრეტული შედეგები. Ну, რა, გამდე იქნება, ჩვენ ბევრი დრო დავკარგეთ ძალიან, ხო? Ну, ეხლა ეკონომიკაში სწრაფად არ ხდება, არაფერი არ ხდება. Амас ჭირდება ალბათ აი ეს მთელი ციკლი დაჭირდება იმისათვის, რომ ჩვენ ოდნავი გაუმჯობესება მაინც ვიგრძნოთ. Ε, თან ჭირდება სისტემური რეფორმა ეკონომიკური ურთიერთობების. Მე არ ვიცი ახლა რამდენად არის ჯერ ესეთი მზად ხელისუფლება, რომ ესეთი სისტემური რეფორმა გაატაროს. Და მზადაც რო იყოს, ამ შემთხვევაშიც კი სწრაფი შედეგის მიღება არის ძალიან რთული. უღრმესი მადლობა, რომ საუბრობდით პროექტში ვუსმენთ ერთმანეთს. ახალი პარლამენტის გამოწვევები ეს გახლავთ თემა. შევხვდებით უკვე მოკლეს არეკლამო ჭრის შემდეგ ეთერში. ინტერაქტივის შეკითხვა შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, როგორ ფიქრობთ, რა იქნება მეცხრე მოწვევის პარლამენტის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა? ეთერში საუბრობდა ექსპერტი პოლიტიკის საკითხებში გია ხუხაშვილი. ვუსმენთ ერთმანეთს. Საღამოშვიდობის, მოგესალმებით კიდევ ერთხელ განვაგრძობ დღე ეთერში მუშაობას თქვენ უსმენთ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს. დღეს ვსაუბრობთ თემაზე ახალი პარლამენტის გამოწვევებით. თავაზობთ აქვე ინტერაქტიული შეკითხვას, როგორ ფიქრობთ, რა იქნება მეცხრე მოწვევის პარლამენტის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა? 2-92-11-88 2-92-11-88 ღია ეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრებია. თქვენ გაქვთ საშუალება დარეკოთ სწორედ ამ ნომრებზე და ღიად გამოთქვათ საკუთარი პოზიცია ბუნებრივია ღია ეთერში გაცემის პირველ ნაწილში. გია ხუხაშვილი პრობდა ექსპერტი პოლიტიკის საკითხებში თემაზე, მან თქვა, რომ ხელისუფლების უზურპაციის გზა ჩვენს ქვეყანას გავლილი აქვს, ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს ამის პოზიტიური გამოცდილება, რომ ხელისუფლებას საკუთარი ძალაუფლება თანაც საკმაოდ დიდი ძალაუფლება ბოროტა და არ გამოეყენებინოს. თუმცა ამ თემაზე წინასწარ დადანაშაულება და პანიკის არტა ხო ჩემი აზრით არ არის სწორი, აღნიშნავდა გია ხუხაშვილი. მანვე თქვა, რომ წინასწარ დიაგნოზის დასმა, რომ ხელისუფლება საკონსტიტუციო უმრავლესობას ბოროტად გამოიყენებს, არასწორი და არა სამართლიანია. მსმენელია ხაზე, ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მის პოზიცია. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობა, სამშვიდობის, მოგესალმებით. რაც ეხება გამოწვევებს, ეს არის უმთავრესი რამე პარლამენტისთვის და დანიშნულება, რომ ის რაც მან 4 წლის განმავლობაში ვითომდა საპარლამენტო უმრავლესობის მინუსად ჩათვალა დაგვირების შესრულებიდან გამომდინარე და უნიათობაში გაუფრთხილდა დღეს მიიღებს რა უკვე საკონსტიტუციო უმრავლესობას, მთავარია მას ის უნიათობა არ გადაეზარდოს უკვე უნიათობის უტოპიაში. იმიტომ რომ მას უკვე გასამართლებელი არ ექნება იმასთან მიმართებაში, რომ რაღაცა გადაწყვეტილება ვერ მიიღო საქართველოში ევროპული სოციალ-დემოკრატიული ღირებულებების გატარებასთან მიმართებაში და ამოჩევილთან ურთიერთობაში. იმიტომ რომ ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ ივანიშვილის მთავარი პრობლემა ის იყო, რომ საქართველოში დაერეგულირებინა საგადასახდო კანონი, რომელიც აუკრძალავდა ბიზნესმენს მოსახლეობის ყოლებას და ასამი სახელმწიფოს ჩინოვნიკს ბურჟუაზიული და ბიუროკრატიული სისტემიდან გამომდინარე ანალოგიურის გაკეთებას. ასე რომ ორივე ჯიბეში არ უნდა ჩაეყოთ ხელი ამ ბიზნესმენებს და ბიუროკრატებს, რომლებიც თითქმის ერთმანეთში იყვნენ შეკრული ალიანსით. და თავისთავად ცხადია, თუ ამას ისინი ვერ მიიღებენ და ვერ დაარეგულირებენ ამ სიტუაციას ევროპული სტანდარტებიდან გამომდინარე, რაც ევროკონვენციაში გვიდეს და ყოველდა მხოლოდ იმას ჩათვლიან მთავარ მოვალეობას, რომ ვითომდა პარლამენტის გადმოტანა არის უმთავრესი, რაც ჩვენ თბილისელებს არანაირი პრობლემას არ გვიქმნის, პირიქით დასავლეთის მოსახლეობას იქნის პრობლემას, იმიტომ რომ 4-ჯერ მეტი გზის გავლა უწევთ იმისთვის, რომ თბილისში ჩამოვიდნენ პარლამენტასთან და ის მაჟორიტარებიც, რომლებსაც ახლა ისინი ირჩევენ, მერე თბილისში იმალებიან, არა ქუთაისში არიან, რომ უახლოს მივიდნენ და მალე ჩაიგდნენ ხელში მოსახლეობა, არამედ უფრო შორს მიდიან. თავისთავად ხადია, მთავარი ეს არის ეკონომიკური სოციალური სამართლიერობის აღდგენა უპირველეს ყოვლაში. მიიღებენ ჩინოვნიკებს, რომლებიც პრემიებით და დანამატებით ყოლებავენ მოსახლეობას, მიბაზონ პარლამენტარებს, რომლებმაც პრემიებზე თქვეს უნარი. საკანონმდებლო სისტემა, რომელიც არის პარლამენტი და უმრავლესობით მოდის, ის ვალდებულია მინისტრებს, გამგებლებს, მერებს, მაგალითი რომ მისეს გამეორებინონ იგივე.
გასაგებია უღრმესი მადლობა დაკავშირებისთვის. ღია ეთერში ვთავთ ექსპერტ პოლიტიკის საკითხებში ხათუნა ლაგაზიძეს. მოგესალმებით ქალბატონო ხათუნა, მადლობა რომ მიიღეთ მონაწილეობას პროექტში. საქართველოს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ უკვე დათვალა შედეგები და ამ მონაცემებით 150 კაცი პარლამენტში 115 მანდატს ქართული ოცნება აკონტროლებს, 27 ნაციონალური მოძრაობა, 6 პატრიოტ ალიანსი, 1 მრეწველები, 1 კი დამოუკიდებელი კანდიდატია. როგორ წარმოგიდგენიათ აი ამ კონფიგურაციით საპარლამენტო ცხოვრება და მუშაობა? Მეორე ტურის შედეგები პირველი ტურის დამთავრებისთანავე ილოდ პროგნოზირებადი იყო, ანუ ის რომ ქართული საკონსტიტუციო უმრავლესობას აიღებდა, ეს გამოჩნდა 9 ოქტომბერსვე იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მეორე ტურში ქართული უცნობას უპირისპირდებოდა ძირითადად ნაციონალური მოძრაობა. ამიტომაც ვერ მოხერხდა ოპოზიციური კანდიდატების ირგვლივ სხვა ოპოზიციური პარტიების ამომრჩევლის მობილიზება, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობისთვის მხარდაჭერის მოწოდება ჯერ ერთი თითქმის ვერავინ გაბედა და მეორეც ერთი ამომრჩევლისთვის ეს იყო სრულიად ოპოზიციური ამომრჩევლისთვის სრულიად მიუღებელი, ამიტომაც ნაციონალები დაარჩნენ ერთი ერთზე ქართულ ოცნებასთან. ჩვენ რომ ყოლოდა მეორე ტურში სხვა პარტიების წარმომადგენლები ასეთ შემთხვევაში, ნაციონალების მაგივრად, ასეთ შემთხვევაში მივიღებდით განსხვავებულ შედეგს, იმიტომ რომ სხვა ოპოზიციური, დანარჩენი ოპოზიციური პარტიებით იმ მეორე ტურში გადასულ კანდიდატს დაუდგებოდა მხარში, შესაბამისი იქნებოდა ამომრჩეველთა აქტივობაც და ქართულ ოცნებას ასე მარტივად მინიმუმ მოსაპოვებელი არ იქნებოდა საკონსტიტუციო უმრავლესობა. უფრო მეტიც შეიძლებოდა მას საკონსტიტუციო უმრავლესობა არც ჰქონოდა. ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა დიდ მნიშვნელოვან წილად ქართულ ოცნებას უბოდა ნაციონალურმა მოძრაობამ, როგორც მთავარმა და უკონკურენტო ოპოზიციურმა ძალამ, რაც აჩვენა კიდე წარჩენებს. ქავთო ხათუნა, ვიდრე კონკრეტულად გამოწვევებზე გადავალთ და ვისაუბრებთ, მე ჩაგეკითხებით, რადგან ოპოზიციურ ფრთაზე ვსაუბრობთ, როგორ ფიქრობთ, რატომ მივიღეთ ასეთი შედეგი? ნაკლებად აქტიურობდნენ, ნაკლებად ქმედითები იყვნენ სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები? ნაკლებად იყვნენ კომუნიკაციაში საზოგადოებასთან, რატომ მივიღეთ ასეთი სურათი? ის სურათი, რაც მივიღეთ, სამწუხარო რეალობაა, მაგრამ სწორედ რომ რეალობა და ზუსტად ასახავს პოლიტიკური პარტიების აქტივობის დონესა და პოპულარობას საზოგადოებაში. ფაქტობრივად ციუციდან გავიდნენ პარტიები, რომლებიც ხელოვნურს უნთქვა საჭიროებდნენ და მთელი განვლილი წლების განმავლობაში მიერთებული იყვნენ წამყვან პარტიებს, თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობას, შემდეგ უკვე ქართულ ოცნებას. ისინი დამოუკიდებლად ვერ ოპერირებდნენ პოლიტიკურ სივრცეში, მათ უმრავლესობას დამოუკიდებლად ბარიერის გადალახვის ისტორია არც აქვს. ასე რომ 25 წელი, ზოგიერთი, ზოგიერთი 10, ზოგიერთი ნაკლები, ზოგიერთი ცოტა მეტი, მაგრამ როდესაც მარტო ვერ ახერხებ პოლიტიკურ სივრცეში წარმატების მიღწევას, სულ ლოგიკური დასასრული იყო, რაც ახლა მოხდა და ისიც რომ პარტიები იშლება. მე ვფიქრობ, ეს მთავარ დადებითი შედეგია ამ არჩევნების. კერძოდ ის, რომ პოლიტიკოსებმა დაიწყეს საკუთარი რესურსების რეალური შეფასება და გადიან პოლიტიკური სივრციდან. ეს სივრცე ბუნებრივი არ დარჩება თავისუფალი, სამაგიეროდ არ გვექნება ის რეალობა, როდესაც უხერხემლო პარტიები ვერ ახერხებენ ერთის მხრივ ბარიერის გადალახვას, მეორის მხრივ იქსაქსება ოპოზიციურ გნებად პროდასალური ამომრჩეველი და ისინი რეალური ოპოზიციური წარმომადგენლების გარეშე რჩებიან პარლამენტში. ამით საზოგადოება უფრო ზარალდება, თორე კერძოდ რომელიმე პოლიტიკოსიც, რომელიმე პოლიტიკური ჯგუფი შევა თუ არა პარლამენტში, ამას არ აქვს ისე მნიშვნელობა, რამდენადაც სამოქმედოების ინტერესის აზრალებას, ხო? ამიტომაც არის ეს რეალური დადებითი პროცესი, რომ ეს პარტიები და ცალკეული პოლიტიკური ფიგურები გადიან პოლიტიკური სივრციდან და ამით გზას უთმობენ ახალ ენერგიას და ახალ პოლიტიკურ ძალებს. ეს თავიდან როლი მათი ბრალია, მათი შეცდომაა, იმიტომ რომ ვერ თუ არ მონახეს საზოგადოებასთან ურთიერთობის სწორი ფორმა და გააკეთეს საკუთარი ვერ მოახერხა საკუთარი შეცდომების გაანალიზება და სწორი საარჩევნო კამპანიის დადგმა. უკვე არაერთხელ, ანუ ეს არის ერთგვარი ამ პარტიების, ხო? ეს ასე თქვა, მათ დიდ ნატოს სისხლში აქვს გამჯდარი, რომ მარტო ვერ გადალახოს ბარიერი და მხოლოდ სხვის
ორთქმავავს ჩამოეკიდოს. კიბეთონ, რა შეეხება? ანუ მეუბნებით დარჩენ ორთქმავის გარეშე დადეს ის შედეგი რაც დადეს. რა შეეხება უკვე მეცხრე მოწვევის პარლამენტს, რას ფიქრობთ რა არის მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა? პრემიერმა თავად განაცხადა რომ მიხედავთ იმისა რომ მათ მიიღეს საზოგადოების ძალიან დიდი ნდობა და საკონსტიტუციო უმრავლესობით შედიან პარლამენტში, ეს ნიშნავს რომ ყველა იმ საკითხზე ექნებათ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა რაც მოხდება მომდენო წლების განმავლობაში საქართველოში. რას თვლით რა არის ყველაზე დიდი გამოწვევა მათთვის? ყველაზე დიდი გამოწვევა არის საკონსტიტუციო უმრავლესობა და ის რომ არ ჩავარდნენ ძალაუფლების ხიბულში, იმიტომ რომ თუ ძალაუფლების ხიბულში მოექცევენ, ასეთ შემთხვევაში საკონსტიტუციო უმრავლესობა მათ ხელში იქცევა კონსტიტუციაზე ძალადობის იარაღად და ყველაზე რთული იქნება სწორედ ამ ხიბულთან გამკლავება. ყველაზე რთული გამეწვიათ, იმიტომ რომ ამისი ასე ვთქვათ, ამისი პრეცედენტი ქართულ რეალობაში არ გვახსოვს. ბოლო 25 წლის განმავლობაში ყოველთვის საკონსტიტუციო უმრავლესობა გამოყენებულ იქნა კონსტიტუციაზე ძალადობის იარაღად ამა თუ იმ ხელისუფლების ხელში. შეძლებს თუ არა ეს ხელისუფლება ამის თავიდან არიდება ამ გადასახედიდან, ამის თქმა რთულია, თუმცა აი რაციონა მე ფიქრობ რომ ამ შემთხვევაში ივანიშვილის რაციონალიზმი მოახერხებს იმას რომ ისეთ ბომბებს არ დააბიჯ ხელისუფლებამ ფეხი რომელიც ააფეთქებს საზოგადოებასაც და სახელმწიფოსაც. ამ შემთხვევაში რაციონალიზმის იმედი მაქვს მე და სხვა არაფრის, იმიტომ რომ სხვა შემაკავებელი ფაქტორი როგორიც არის ძლიერი ოპოზიცია საპარლამენტო თუ არა საპარლამენტო, ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება, ძლიერი საპროტესტო მუხტი საზოგადოებაში მთლიანად, არცერთი ამ შემოკავებელი ფაქტორებიდან დღეს სახეზე არ გვაქვს. ამიტომ ვრჩებით ხელისუფლების რეალური ხელისუფალი, ასე ვთქვათ, ივანიშვილის რაციონალიზმის იმედად და ორი ციკლის მინდა გითხრათ სამოქალაქო საზოგადოებას. ერთი რაც გამოარჩევს დღევანდელ ციკლს ყველა მისი წინამორბედისგან არის ის, რომ ფაქტობრივად სამოქალაქო საზოგადოებად გაჩნდა. გარკვეულწოდიყო ასეთი სიტუაცია 2003 წლის არჩევნების შემდეგ, როდესაც არასამთავრობო სექტორმა ფაქტობრივად დააკომპლექტა ხელისუფლება, მაშინ ნაციონალური ხელისუფლება, მაგრამ და მაშინაც შეიქმნა ერთგვარი ვაკუუმი, მაგრამ დღეს არა იმდენად ვაკუუმია შექმნილი, რამდენადაც ალბათ სამოქალაქო საზოგადოების ელიტა გაცოდა დანარჩენი საზოგადოების თვალში და შეიქმნა, როგორც ამ ბარიერ გადაუნახავ პარტიებისგან შეიქმნა პოლიტიკური კლუბები და არა მასობრივი სახალხო პარტიები, ასევე სამოქალაქო საზოგადოების ელიტისგან შეიქმნა ერთგვარი ელიტარული კლუბი, რომელიც სულ უფრო და უფრო დაშორდა საზოგადოებას, მათი ღირებულებების საზოგადოების ფართოფენების ღირებულებებს და იმის ნაცვლად, რომ მათი საქმიანობა მიმართული ყოფილიყო ასე ვთქვათ საზოგადოების დასავლურ ღირებულებებთან დაახლოებაზე, ეს იყო, ეს არის მე ასე მიმეჩნია დღეს სამოქალაქო სექტორის დასავლურ ღირებულებებს ნაზიარების, განათლებას ნაზიარების სამოქალაქო სექტორის მთავარი ფუნქცია, რომ საზოგადოების ფართოფენებში სწორად მიიტანონ ეს ღირებულებები და დასავლური ცხოვრების წესი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისინი ფაქტობრივად ისინიც მოექცნენ საკუთარი ძალაუფლებით თქმობის ქვეშ და ამიტომაც ეს ხიდი, რომელიც თავის დროზე ძალიან აქტიური იყო და ძალიან ქმედითი სამოქალაქო საზოგადოებასა და საზოგადოების დანარჩენ ნაწილს შორის, ეს ხიდიც ფაქტობრივად დღეს ჩატეხილია. სხვადასხვა იმედზე საუბრობს ქართულ საზოგადოება და სამოქალაქო ელიტა. ესეც პრობლემაა და ესეც გადააზრება და ახლებურ მიდგომებს მოითხოვს. უბრალოდ გევარ აფრის წერტილის წინ, როცა ახალი პოლიტიკური ძალები, ახალი სამოქალაქო აქტივისტები უნდა შემოვიდნენ ქვეყანაში. თქვენ საუბრობდით ახალ ძალაზე, ახალ სახეებზე პარლამენტში. როგორ ფიქრობთ მათ კომპეტენციაზეც, რომ გავაკეთოთ აქცენტი, რამდენად შეძლებენ ისინი რომ იყვნენ ძალიან კარგი შედეგის დამდებნი, ასე ვთქვათ, პარლამენტში? მაგალითად ზგია ხუხაშვილმა გაცემის პირველ ნაწილში აღნიშნა, რომ ის ვერ ხედავს პარლამენტში პერსონას, რომელიც გამოცდილებით და ცოდნით ახლოს მივა თუნდაც უსუფაშვილთან და საერთო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ თამასა დეპუტატების არის დაწეული. თქვენ რას ფიქრობთ ამ თემაზე? დავწყოთ იმით, რომ ეს უსუფაშვილის შეცდომა ნაალბათ ამას დრო გამოაჩენს, როდესაც თავის დროზე შევარდნაძემ ზურაბჟვანიას როდესაც ზურაბჟვანიმ შევარდნაძემ შევიდა და მწვანეთა მოძრაობა და გადავიდა სამოქალაქო კავშირში,
მაშინეს მისთვისაც მისი პიროვნული კარიერისთვის და ქვეყნის განვითარებისთვის იყო ძალიან სწორი მაგით. ბაშულმა იგივე შეთავაზებაზე უარი უთხრა ვიდნე ივანიშვილს და დაპატრონ მხოლოდ არჩევნების შემდგომ. მე ვფიქრობ, რომ ესეც სწორედ ის შემთხვევაა, როდესაც სუფაშულს პარლამენტის თავმჯდომარე დარჩენის შანსი უნდა გამოეყენებინა, ეს არამარტო მისთვის იყო მნიშვნელოვანი, არამედ ქვეყნის განვითარებისთვის მინიმუმ მაღალი 4 წლის განმავლობაში. ესაც შეეხებოდა უსუფაშულს. დანარჩენი დეპუტატები რას იზამენ ახლები ამ გადასახადიდან რთულია თქმა, იმიტომ რომ ძველები, ვინც დარჩნენ, მათ მიმართ საზოგადოების სიმპათია ძალიან ცირია. ახლები რამდენად მოახერხებენ, ბევრი მათგანი არის კვალიფიციური, ყოველ შემთხვევაში ის ახალი სახეები, რომლის პრეზენტაცია 15 ახალი სახის მოახდინა თავის დროზე პრემიერმა, თავის სივრცეში არიან კვალიფიციურები, რამდენად მოახერხებენ ამ კვალიფიკაციის წარმოჩენას საკანონმდებლო ორგანოში, ამას ვიჩვენებს. გასაგებია, უღრმესი მადლობა. ხათუნა ლაგაზიძე, ექსპერტი პოლიტიკის საკითხებში საუბრობდა ღია ეთერში, საუბრობდით თემაზე ახალი პარლამენტის გამოწვევებს. მსმენელი შევაყვანეთ ძალიან დიდი ხნით და თუ არის ხაზზე, გთხოვთ რომ შემოვიყვანოთ ღია ეთერში. მოგესალმებით, გისმენთ. Алло. Мадлоба, რომ დაგველოდეთ ასე დიდხანს. მოგესალმებით, რას ფიქრობთ თქვენ? Алло, გამარჯობა. რას ფიქრობთ, რა იქნება პარლამენტის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა? პარლამენტმა პირველ რიგში უნდა მიიღოს ის კანონი, რომ არჩევნების დროს აგიტაციური პროპაგანდა არ არის. მაგის უფლება არ უნდა ქონდეს საკრებულოს. იმიტომ დაემართა უსუფაშოს ის კანონი, რომ არ მიიღენ მაშინ. ოდა მუნიციპალიტეტს, როდგანან ეს ოდიში ამ სიტყვაზე შისტერკები დადია, რაღაც კარიერას ეროდებიან ისეთი ხალხი, ჯერ ერთი ეს. მერე ნაციონალებს არაფერი არ აქვს, ალაპარაკო 9 წელი იყვნენ და კიდევ მადლობა უცხრან, რაც ხმები მიიღენ. ალა პარლამენტი ჩემი შეფასებით, მე არ ვარ პოლიტიკოსი, მე ასაკოვანი კაცი ვარ. მე მგონია საქართველოში არის ისეთი ძლიერი ხალხი, იურისტები, კიდევ შენებელი, კიდევ ისეთი, რომელიც ახლა რომ მოხდნენ პარლამენტში. ესე იგი, მე არ ვიცი ეს პარლამენტი რა იქნება. ის კი ვიცი, რომ დიდი სიკეთის მომტადი საზოგადოების ხალხისთვის არ იქნება. ძირითადად სულა იბრძვის თავის კარიერის შესაქმნელად და დაიკავოს თავისი ადგილი და ქონდეს ხელფასი დიდი. ან ლობირებდეს რაღაცა თავის საქმიანობას. აი საჩემიაც. გასაგებია, უღრმესი მადლობა. ესე დამოკიდებულება აქვს და მოსაზრება ახალ პარლამენტთან ჩვენს მსმენელს. თუ გაქვთ სურვილი შეგძლიათ არეკოთ ღეთერში ნომრებზე 2-92-11-88-92-92-99 სულ რამდენიმე წუთია დარჩენილი პროექტის დასრულებამდე და მიიღოთ ინტერაქტივში მონაწილეობა. როგორ ფიქრობთ, რა იქნება 19 მოწვევის პარლამენტის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა? თუ გავითვალისწინებთ კონფიგურაციასაც, 150 კაციან პარლამენტში 115 მანდატს ქართული ოცნება აკონტროლებს, 20 შვიც ნაციონალური მოძრაობა, 6 პატრიოტა ალიანსი, 1 მრეწველები, 1 კი დამოუკიდებელი კანდიდატია. მე ახლა შეგახსენებთ, რომ 18 ნოემბერი არის ის უკიდურესი ვადა, როცა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ 2016 წლის პარლამენტის არჩევნების საბოლოო შედეგების შემაჯამებელი ოქმი უნდა გამოსცეს. საარჩევნო კანონმდებლობის გათვალისწინებით არჩევნების მეორე ტურის დანიშნვის შემთხვევაში ცესკო არჩევნების საბოლოო შედეგების შემაჯამებელ ოქმს მეორე ტურის კენჭისხმის დღიდან არაუგვიანეს 19 დღეს აიღებს. რაც შეეხება ახალ არჩეული პარლამენტის შეკრების პირველ დღეს, პარლამენტის პირველი სხდომა 19 ნოემბრამდე უნდა გაიმართოს. ამასთან დაკავშირებით პარლამენტის რეგლამენტშია ნათქვამი, რომ ახალ არჩეული პარლამენტის პირველი სხდომა ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ პარლამენტის არჩევნების საბოლოო შედეგების შემაჯამებელი ოქმის გამოქვეყნების შემდეგ იმართება არჩევნების მეორე ტურის კენჭისხმის დღიდან 20 დღის განმავლობაში. დავით რერთმანეს დავამშვიდობებით. შეგახსენებთ, რომ რადიო იმედი და სოციალური ვებპლატფორმა WeHelpG ტრადიციულად ახორციელებენ ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას, რომლის ფარგლებშიც ჩვენ ვცდილობთ დაвихმაროთ მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება. ვინ იქნება ამ გვერდის ბენეფიციარი? ამის შესახებ WeHelpG-ს დამფუძნებელი და დირექტორი ბორის კიკნაძე ისაუბრებს. მოგესალმებით, ბორის. მოგესალმებით, მე სამეთ კონს მენოს. ამ გვერდს ჩვენ თქვენთან ერთად ახმარებით 22 წლის ოსლან ჩუტკაშვილს, რომელმაც ტრავმა მიიღო შენობის დემონტაჟის დროს გადმოვარდნის შედეგად და დაიზიანა ხერხემალი, რის გამოც ის ვერ გადაადგილდება.
Ruslan is also just an etat social center for Sahalsi Heshi. The mass has a year about listing is transplant at CA in Stisom, Shemkomu Quechait, also rehabilitation, Shemkomiko Sebi. Amovat is Buleba, she had been sexual at first, and so Oriata Silaris. Mobilizeba, Ojahma Moahe, Hazatach, and Liam Holodam Holodot, Hiata Silaris, Shego, but I trendy the medic works so. Dreondo beneficiar, ce unul avem de burat guacusat, cu ani dachmare bis imedi, mitom romare, ertel, la ce anet magali titanat gomis, camu jam rtele boli, da, situat mesta brune boli, adamiane bis sahit, ce anam coira și kide vertel și gaxene, fechmare bit odstator, metetlis, ruslan, ciutke, rașul stratgan, sau brot cu el mocme de baze, sagulis humorom, dres teleradio compania, imedi stam puțneblis, vadri patergațișul, istaba de bis dreat, nobili cu el mocme disadame. Senatista ჩვენთვის არის ძალიან დიდი პატივი გავაგრძელოთ ის საქმე რაც თავის დროზე მან დაიწყო და რასაც იმედი ჰქვია. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის ეთერ სტუდიაში მუშაობდნენ ნინი ხუგაშვილი გადაცემის პროდიუსერია დავით მაღლაფერიძე გემშვიდობებით ხვალამდე მომავალ საეთეროში ხვედრამდე. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.